ვიცოცი რა გააკეთოთ და მერე თუ ამოიწურა ახალ ვიცოცი რა ხო თავი კითხო თუ რატომ არ უნდა აშენდეს უდო ჰესი და რას იწევს ეს პირველი 14 დასახლება ზემო სვანეთის ტერიტორიაზე მოექცევა წყლის ქვეშ 184 ოჯახი უნდა გადასახლდეს იმ ტერიტორიიდან გაურკვეველი მიმართულებით 1100 ჰექტარი ტყე უნდა გაიჩეხოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები უნდა მოექცეს წყლის ქვეშ 1538 ჰექტარი უნდა გამოიყენონ რათა ააშენონ ხუდოჰეს შედეგი სახელმწიფოსთვის არის 9% გამომუშავებული ელექტროენერგიისა ხოლო 91% უნდა მოხმარდეს თურქეთის ენერგობაზარს უნდა გავიდეს თურქეთში ჩვენ სტუდენტები მოვედით აქ რათა სოლიდარობა გამოუცხადოთ ზემო სვანეთის მკვიდრ ხალხს რომელთა დასახლებებიც შესაძლებელია აღმოჩნდეს წყლის ქვეშ ამისთვის რომ არ აშენდეს ხუდოჰესი აუცილებელი არის საზოგადოების წინააღმდეგობა მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ თითოეული სტუდენტი გამოვიდეთ გვერდით დაუდგეთ ამ ხალხს რადგანაც მრავალი წლის წინ ზუსტად სტუდენტები იყვნენ მამოძრაებელი ძალა ვინც ხელი შეუშალა ხუდოჰესის მშენებლობას ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად არა ხუდოჰეს სოლიდარობს არა ხუდოჰეს მინდა მოუწოდო გაიხსენონ ის ვალდებულებები რომლებიც აკისრია ქართულ ოცნებას ისინი დაგპირდნენ და ნათლა წერია იმ დაპირებაში რომ უნდა აიკრძალოს დიდი ჰესების მშენებლობა მაგრამ სამწუხაროდ პრემიერ-მინისტრი თავის დაპირებას ურცხვად უარყოფს და გამოდის და კიდე თავისი ფულით დაბანდებას აპირებს ამ ჰესების მშენებლობას ბოეგო გოსტორი როგორც წინა ხელისუფლება წავიდა ესენიც ისე წავლე თავარი არის რომ ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული თავარი ფაქტორი ის რატომაც გამოვიდა ხალხიც ერთი წლის წინ ზუსტად ის იყო რომ უსამართლობის განცდა არსებობდა სახელმწიფოში და დღეს ეს უსამართლობის განცდა კიდევ უფრო ორმაგდება და აქედან გამომდინარე დაცული უნდა იყოს ადამიანის უფლებები დაცული უნდა იყოს 37 მუხლი კონსტიტუციის წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ისევე მოვინელებ დაპყრობას რომელიც მოვინელებ წინა და გაუმარჯოს სვანეთს და არ აშენდება არანაირი ხუდოჰესი არც 1 მეტრი არც 2 მეტრი არც 3 მეტრი სანამ ხელისუფლება თავის დაპირებას არ შეაცვლის მე როგორც სვანეთის წარმომადგენელი ვაპროტესტებ ჰესების მშენებლობას გამომდინარე იქიდან რომ ეს გამოიწვევს მთელ რიგ პრობლემებს მოუწოდებს საზოგადოებას განსაკუთრებით კი ადგილობრივ სვანებს ვინც ცხოვრობენ თბილისში გამოვიდნენ აქციებზე დადგნენ ჩვენთან ერთად და განაწყონ ხალხი იმ სულისკვეთებით რა სულისკვეთებითაც ჩვენ გვინდა რომ საზოგადოება განეწყოს საბოლოოდ სოლიდარობა სვანებს სოლიდარობა სვანებს სოლიდარობა სვანებს სოლიდარობა სვანებს სოლიდარობა სვანებს სოლიდარობა სვანებს ხუდაჰესის აშენებით სვანეთს და მთლიანად საქართველოს რეალურად ემუქრება ეკოლოგიური კატასტროფა და ჩვენ შეკრებილებს და ვფიქრობ რომ მთლიან საქართველოს არ უნდა უვირდეს ამ ტერიტორიის უბრალოდ გაქრობა ამ ხაიშის თემის სოფლების ჩაძირვა ამ ჰესის გამო მე ვარ აქ იმიტომ რომ ხარი დაუჭირო სხვა ხალხს და მოუწოდებ მართლა ყველა სტუდენტს და არა მარტო ყველა თვითონ მოქალაქეს იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ხაიშელების და სვანების პრობლემა ეს არის მთლიან საქართველოს პრობლემა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ უფრო მეტი ხალხი გამოვიდეს და არა ვთქვათ რაღაც აი ასამდე კაცი და კიდევ იგეგმება ხვალ აქციები და იგეგმება კიდევ უძრავი კონდეს სანამ ესე ვთქვათ ჩვენსაც არ გავიდნენ დღეს ჩვენი სახელმწიფო ადადგურებს 184 ოჯახის პირად საცხოვრის დღეს ჩვენი სახელმწიფო უარს ამბობს წითელ ნუსხაში შეტანილი ხეებით, ცხოველებით, მცენარეებით მოცული რეგიონის გადარჩენაზე. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთი და მთავარი მოწოდება ჩემი საქართველოს მთავრობისადმი, ენერგეტიკის მინისტრისადმი, გარემოს დაცვის მინისტრისადმი არის ის, რომ მათ აწარმოონ ეკოლოგიური პასუხისმგებლობით გაპირობებული პოლიტიკა, რაც ნიშნავს ევროპულ პოლიტიკურ კურსს და დასავლურ
ორიენტაციას ჩვენი ქვეყნის პოლიტიკაში. Ა ჩვენ აპროტესტებთ ხალხი. იქნება თურქეთი და ისრაელი და რუსეთი და სხვა ქვეყნები და ჩამოყალიბდნენ. საქართველოს მოსახლეობა, საქართველოს მოქალაქეები და იმუშავებდნენ. გარდა ამისა, ეს ხუდა ეს არანაირს თარგებს. ურემზე თვალეზე და ჩვენზე ხელი ავიპაროთ, არ გესმოდეს, ვერ ხედავდეთ და არ ვილაპარაკოთ. დრო არის ხმა, არ მოვიხოთ, დავაფიქსოთ ჩვენი პოზიცია. და დღეს ჩვენ სტუდენტებმა კიდევ ერთხელ დავაფიქსოთ ის პოზიცია, რომ სოლიდარობას უცხადეთ, სვანეთის მოსახლეობას, სოლიდარობას უცხადეთ ადგილობრივ მოსახლეობას, სოპერად სვანეთს და ამავდროულად ვთქვით, რომ ვიწყებთ სტუდენტურ მოძრაობას, რომელიც ერთეში დიდი მასშტაბურ საპროტესტო გამოსვლებამდე მიმართეს. არჩევანი მარტივია და შხეს ასე, არა ჰუდო ჰეს სოლიდარობას სვანეთს.